მინდა წარმოგიდგინო ჩვენ გააცემის შემდეგი სტუმრები. ჩვენთვის, თქვენთვის, ყველასთვის ძვირფასი ადამიანები. მიშელ გურიელაშვილი და ჩემი გიორგი შოშიტაშვილი სტუდიაში ხო? ესე იგი, ეთილი იყოს ჩემი ფეხი. რამდენი ხანი არ ყოფილა. ესე იგი, შეშე არის ხა, ჩვენი ორივე ჩვენი ძალიან ძვირფასი მეგობარია, მაგრამ შინაურულად ჩვენთან დაჯდა. თან ეთყობა ბენც უნდა დააკვირდეს. ეხა აგიდა ეხა ჯობიანი ისა აღიაროთ ეხა გარიგნობა არაჩვეულებრივ ჩეუბატო კი ბატონო გიორგი ჩვენი მეგობარია და სტუმრადაც არ ითვლება ეხა უბრალოდ მიზეზი ხან ვიყავით კახი ხევი რა მოგყვება ერთი ორად ვიხარია და სასემონოა მიშელის ნახვა სტუმრობა საქართველოს მიწაზე თავის სამშობლოში იგივე და რა ვიცი ვინც არ იცის კიდე ერთხელ მინდა უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს რომ ჩვენი უსაყვარლესი კარგი ქართველი კაცის კაკული გურიელაშვილის შვილი გახლავთ მიშელი კარგი მამის შვილი და უბრალოდ ეს ადამიანი რომელიც აგრძელებს ურთიერთობებს რომელიც მისმა მამამ დაიწყო და რა ვიცი мама პაპამ ზოგადად მაგრამ ასევე მეგობრობ მიშელთან მე როგორც კაკულისთან მეგობრობდი და რა ვიცი ამ ჩვენ საუბარში გავიხსენებთ იმ ისტორიებსაც ალბათ ხო სანამ ესე იგი და ჩემ ძალიან ძვირფასია კიდევ ერთი რამ ჩემო მიშელ და გიორო გადაწყვეტე თქვენ იდეაში პრემიერით ხართ მობრძანებულები ამაზე ოდნა მოგვიანებით და დარწმუნებული ვარ რომ შე როგორც ყოველთვის და შე როგორც ყოველთვის ეხლა ეს ტანდემი კარგი გამოვა და ველოდებით ამ პრემიერას მანამდე კი მოდი ალბათ გადავიდეთ უკვე საქმიან საუბარზე, არა იუმორისტულზე. როგორ მიეჩვიე კახეთს რომ იმატოვე ხა ბოლო-ბოლო. მიხოს ვენაცვალე ჩვენი ძმა. აჰა. ალ ციტოვიჩი არ უნდა იყოს ცუდი კაცი. გოგი მოგვისუფდა ცოტა მიხოს ხესიც. ტელეამები ყოველ დღეს მა და ჯამუნ ტელეამები. იბატონო. შენს კონდეს დრო? არ არის პრობლემა, არის ბენჩი ერთი ადგილი შეთვის. ზურგა. ხო, მიშელ საქმე. ჩამოსვლის დროს ვაიძრო დაიდე, რა საქმესთურე, მაშინ ვაიძრო იყო ხოლმე რა. კი ბატონო. რაღაცა ქორწილის ისტორია ვიცი დათრობასთან დაკავშირებით რა. ხო არ არის ჩემი ფავორიტი ამბავი. იყო ბატონი მერაბის ჩვენი ძმის შვილის ქორწილი. ნიკუშასი მოკითხვა ჩვენ ძმას. ხო და ну шепиребули იყო ბავშვობიდან რომ შენ ქორწილშიო ისე უნდა დავთრეო რომ და გამიტანონ რა კაკულიობდება და ну მართლა ეხა მოვიდა ის დრო რომ ქორწილია მთელი ამბებია და აუსრულა ეს რა ისე დაწურა და იმდენი დალია და სიხარული და სიყვარული რომ ну ცუდად გახდა რა გამოიძახე სასტრაფო და ის პერიოდია რომ კაკული როგორც ასეთი ესე ვიზუალით არიციან როგორია ну უფრო ხმა აი მაშინდელი სიმღერები და ამბები და წაიყვანდეს ავადმყოფოში რაღაცა მთელი ამბები ის ვერ პოულობენ ვენას რომ გაუკეთონ რაღაცა და თხილადო რა ვინც გაყვა ის ჩვენი ძმა ესე ცივინარიო რა სურტყავ აქ არის ვინარიო და ვინარიო და სამი დალიეს რომ ღერისო და მე რა ვერ ისწავლა ჩვენ რომ არიგებს ჭუან სხვას რომ არიგებს ჭუანს რა ვერ ისწავლა და კარგია ჩემი მხარე იგებს ჯერჯერობით ნახოთ ეხლა რა იქნება რა მინდა რომ თქვა იცი შეგედე როგორ ქორწილში ვარ მე მიშელი კაკული მერაბი ნამყოფი რა სანამ ქორწილი დაიწყებოდა ჯიპსი კინგი უკრავდა გარეთ რა აივანზე ესპანეთში ხო როიყავდი ესპანეთში ხო და ჯიპსი კინგი უკრავს იმიტომ რომ ჯიპსი კინგს ქორწილში ხარ შეიყვანე იქ მეურა ვიმღერო და ჯიპსი კინგი ჯიპსი კინგი აივანზე ღერის და მორჩა და აბალარ გადაიდო კარგად იმალო უცხო და ფონისთვის რო უკრავს ჯიპსი კინგი შიგნი თავარი რაღაც რო ხდება და ჯიპსი კინგი ეს მოთელვა ხო ძალაფურშეტი როა გარეთ და რაღაცა
ჯიპსი კიკი ალაფუჭეთის. ხო, აივანზე ბგარი. კაი, ის მე რას ხობი, იცი რომ აი მად მოხდით რა და აი როგორც თქვენ ახართ ესე გაყופיლი კახეთი და იმერეთის მხარე რა ესე რო თქვათ რა იქ ხოჭში და ესე იჯდნენ კახელები და იმერლები? ხო რა ერთ ანუ და ხო ეს მე არ მომეწონა გოგოს და ბიჭი რაღაცა ხვალ მიყინებ ნიკოლოში გოგოს და ბიჭის მხარე აბა როდის იყარეული ერთ მოკლედ დასასრულია რა ქორწილის დასასრულია რაღაც ფორმალია გაშლილი და ეგ გემახსოვრება ხო თქვენ გენაცვალეთ თქვენ გენაცვალეთ აი თქვენი ჭირიმე აი 9 თვეში ღმერთის წყალობითო ადგეგზელებენ რა მე დედოფალსო 9 თვეში ვაჟიშვილის ბედნიერებაზე რომ ჩამოსულიყავითო და იქიდან ერთი ურტყავს რომ აი გოგო რო იყოს რა არა გოგო სვენაცვალეო გოგო შვილიაო რა რა თქმა უნდაო და იქიდან ერთი ისახის რომ მოდი რა გული არ დაუწყვიტოთო რა ბიჭიც იყოსო და გოგო ცალით ყუპი რო იყოს რა იქიდან და ეს კახელი ჩვენი რა გენაყლება თქვენსას კი არ ხმაროთ რა ციგარი ციგარი არა გაჭი კახელი არ იყოდა მაგრამ არა მასი არ იყოდა ხმარობს რომ არ იყოდა მეც მოველოდი თლიადაც ნათქვამს არა კაცო სწორად ხარ აი გადაიცა ეცი ნუ კი ბატონი კი კარგია კარგი ძალიან სიმბოლურია რითაც დავიწყე მე თქვენი ასე ვთქვათ სტუმრობა თავში ვთქვი რომ თქვენ ზუსტად კაკულის საყვარელი სიმღერა ჩაწერეთ ხე რომელი ერთ-ერთი დაუშვათ რომელიც მას ძალიან უყვარდა როცა ასრულებდა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბიჭო პირველ რიგში რომ ეს გადაწყვეტილება მიიღეთ და იმედი მაქვს რომ ალბათ ეს ჩაიწერებოდა ჩვენ მეგობართან კი შეგიძლია ზაზასთან გოჩიტაშვილთან ორ სიტყვას ვიტყვი ხა რა თქმა უნდა სამი შეგიძლია ისეთი ისტორია მოგიგძელდეს ხო ნუ იდეა რა თქმა უნდა იქიდან გამომდინარე იყო რომ არა მარტო მუსიკოსებს არა მარტო ისრაელს და საქართველოს ოფლიოს დააკდა ხო კაკული და იდეა ესეთი გამიჩნდა რომ მეთქი მიშელთან ან რაღაც ესეთი რომ გავიხსენოთ ის კაცი და რაღაცა კიდევ ერთი დავტოვოთ ახალმა თაობამ ესე რომ ვთქვათ კაკულის სასახელოდ მაგრამ რო ჩამოვიდა მიშელი შევიკრიბეთ სტუდიაში რაღაცა და მეთქი აი რა უნდა ჩავწეროთ რას ფიქრობ და აიციო რა მინდაო გითხრაო აი ჩვენთვის რო ვიყავით რა მე და კაკულიო აი კონცერტი იყო ქორწილი იყო რა იყო ყოველთვის აი ჩვენ მუღამში რო ვიყავითო სულ ამას ღიღინებდაო რა აი ამას მღეროდაო სულ და მოდი ეს ჩავწეროთო და მეთქი აი რაც უყვარს რაც უყვარდა მოდი ის გავაკეთოთ და არ არის პრობლემაო და დავცხე და რაღაც 2-3 დღეში მოხდა ამ სიმღერის ჩაწერა და აი ეს მადლობა ჩემს ძმებს, ჩემ ბიჭებს, მსოვრელებს, გზაში არიან მიხომ არ გამოუშვა და გზაში არიან მოვლენე. ჩემი ძმები. და მადლობა ზაზა გოჩიტაშვილის და ნუ სიმღერის სახელი შენგეცოდინება ის. ლა ლე ლე ეს როგორ ჩავწეროთ? რა მაგარი სახელი ქონია. რა ქვია ამზე? სახელ ჯერ სიმღერა მომაცველეთ, სახელს მე დავარქვი. მოკლედ ბიჭებო, დიდი მადლობა, ისღა დაგვრჩენია რომ მოვისმინოთ თქვენი ნამუშევარი და შევაფასოთ. შევაფასოთ.